ხნის განმავლობაში მიიჩნეოდა, რომ ჩვენი გენეტიკური კოდი უცვლელი იყო. ეს მოსაზრება ეფუძნებოდა იმ იდეას, რომ დნმ-ის თანმიმდევრობა, რომელიც განსაზღვრავს ჩვენს გენეტიკურ მახასიათებლებს, მთელი ცხოვრების მანძილზე უცვლელი რჩება. ვიცოდით, რომ დნმ-ში არსებული გენები შეიცავს სრულ ინფორმაციას ჩვენი ბიოლოგიური იდენტობის შესახებ. გენები არა მხოლოდ განსაზღვრავენ ჩვენს ფიზიკურ მახასიათებლებს, როგორიცაა მაგალითად თვალის ფერი, არამედ ასევე გავლენას ახდენენ ჩვენი ორგანოების ფუნქციონირებასა და გარკვეული დაავადებებისადმი მიდრეკილებაზე. მაგალითად, ტრადიციული ხედვა, ცნობილი როგორც გენეტიკური დეტერმინიზმი, გულისხმობდა, რომ ჩვენი ბედი პრაქტიკულად დაწერილი იყო ჩვენს გენებში. ამ თეორიის თანახმად, ადამიანის ბიოლოგიური თვისებები და ჯანმრთელობის მდგომარეობა მთლიანად განისაზღვრებოდა მისი გენეტიკური კოდით, რომელიც უცვლელი რჩება დაბადებიდან სიკვდილამდე. თუმცა, თანამედროვე კვლევებმა გამოავლინა, რომ ეს საკითხი მთლად ასე მარტივად არ არის და რომ რეალობა გაცილებით უფრო კომპლექსურია. ეპიგენეტიკის აღმოჩენამ აჩვენა, რომ გარემო ფაქტორებს და ცხოვრების სტილს შეუძლია გავლენა მოახდინოს გენების ექსპრესიაზე, გენეტიკური კოდის ცვლილების გარეშე. ეს ახალი პერსპექტივა გვთავაზობს უფრო დინამიურ ხედვას ჩვენი გენეტიკური მემკვიდრეობის შესახებ. მოდით წარმოვიდგინოთ ორი იდენტური ტყუპი ძმა. მათი დნმ ერთნაირია, რამდენადაც ისინი იდენტური ტყუპები არიან. მაგრამ წარმოვიდგინოთ, რომ მათი ცხოვრების წესი ძალიან განსხვავებულია. ერთი მშვიდ ცხოვრებას ეწევა, მეორეს კი სტრესული სამსახური აქვს. ერთი მეც ვარჯიშობს და უკეთ იკვებება, მეორე მჯდომარე ცხოვრების წესს ეწევა და იკვებება სწრაფი კვების პროდუქტებით. ტყუპები იწყებენ განსხვავებული ფიზიკური მახასიათებლების შეძენას, ან შესაძლოა მათ განსხვავებული დაავადებები განუვითარდეთ. როგორ არის ეს შესაძლებელი, თუ მათი გენომი ზუსტად ერთნაირია? მიზეზი ის გახლავთ, რომ ადამიანის სხეულს აქვს ბუნებრივი გზა, რომლითაც შესაძლებელია, რომ ჩვენი ზოგიერთი გენი ჩაირთოს ან გაითიშოს გარემოსა და ცხოვრების წესზე რეაგირებით და ეს ხდება დნმ-ის ცვლილების გარეშე. ამას ეწოდება ეპიგენეტიკა, ხოლო ქიმიური ნივთიერებების ნაკრებს, რომელიც აღნიშნავს გენომს და ეუბნება უჯრედებს რა გააკეთოთ, ეწოდება ეპიგენომი. წარმოიდგინეთ დნმ, როგორც ინსტრუქციების სახელმძღვანელო იმის შესახებ, თუ როგორ უნდა იმუშაოს უჯრედმა. ჩვენი სხეულის ყველა უჯრედს აქვს ერთი ასეთი სახელმძღვანელო. ეპიგენომი კი შეიძლება შევადაროთ მაგალითად ადამიანს, ვინც იღებს ფერადი მარკერების შეკვრას, რათა აღნიშნოს ხაზი გაუსვას ან გადახაზოს სახელმძღვანელოს სხვადასხვა ნაწილი. და როგორ აკეთებს ის ამას? ჩვენი ორგანიზმის ყოველი უჯრედი შეიცავს თითქმის 2 მეტრ დნმ-ს. იმისათვის, რომ ჩაეტიოს უჯრედში დნმ და შეიქმნას კომპაქტური სტრუქტურა, გენეტიკური მასალა შეფუთულია ცილების ნაკრებში, რომელსაც ჰისტონები ეწოდება. მაგრამ ეს ნიშნავს, რომ უჯრედს ყოველთვის არ აქვს მარტივი წვდომა გენებზე, სწორედ აქ შემოდის ეპიგენეტიკა. ეპიგენეტიკური ნიშნები არის ქიმიური მარკერები, რომლებიც მოქმედებენ ამ სტრუქტურაზე, რათა მისცენ მითითებები დნმ-ის შესაკუმშად ან გასაშლელად. თუ ისინი კუმშავენ დნმ-ს, უჯრედს არ შეუძლია ინფორმაციაზე წვდომა ჰქონდეს და გენი გამორთულია ამ დროს. ეპიგენეტიკური ნიშნები, რომლებიც გაშლიან დნმ-ს, საშუალებას აძლევენ უჯრედს წაიკითხოს გენი და ჩართოს ის. ეს პროცესი იწყება მაშინვე, როგორც კი ადამიანის ემბრიონის პირველი უჯრედები იწყებენ გაყოფას. ამიტომაც არის ასე მნიშვნელოვანი ბავშვისთვის მუცლად ყოფნისას ის თუ რას ჭამს მისი დედა. დედის ემოციური და ფიზიკური მდგომარეობა, ასევე წამლები, ეს ვიტამინები, რომლებსაც დედა იღებს. ყველა ეს ინფორმაცია შეიძლება გადაეცეს ქიმიური სიგნალების სახით ბავშვს სისხლის მეშვეობით. თუ დედის კვება ორსულობის დროს ცუდია, ღარიბია, ბავშვი შეიძლება უფრო მიდრეკილი იყოს სიმსუქნისკენ, რადგან მისი ეპიგენომი დაპროგრამებულია ისე, რომ შეინახოს მეტი კალორია ყოველ ჯერზე, როდესაც საკვებს იღებს. ეს ფენომენი სხვადასხვა კვლევითაა დადასტურებული. მაგალითად იმ ქალებზე, რომლებმაც გაიარეს ხანგრძლივი შიმშილის პერიოდები ომების დროს. თუმცა მამის როლიც მნიშვნელოვანია აქ, რადგანაც მასაც შეუძლია გადასცეს თავისი ეპიგენეტიკური ნიშნების ნაწილი შვილებს.
მაგალითად, თუ მამა ბავშვობიდან სიგარეტის მძიმე მწეველი იყო, ამან შეიძლება გავლენა მოახდინოს მისი შთამომავლობის ჯანმრთელობაზე და გამოიწვიოს მისი შვილების და შვილიშვილების სიცოცხლის ხანგრძლივობის გარკვეულწილად შემცირება. ეპიგენომი მოქმედებს ჩვენ სხეულზე არა მხოლოდ ემბრიონულ ფაზაში, არამედ მთელი ცხოვრების განმავლობაში, როგორც ტყუპების მაგალითითაც ვნახეთ. ჩვენს ჩვევებს, კვებას, გამოცდილებას და გარემოს, რომელშიც ვცხოვრობთ, შეუძლიათ ჩართონ ან გამორთონ ჩვენი გენები. და ყველა ამ ფაქტორს, რომელიც ჩვენი გენების ჩართვაზე და გამორთვაზე ახდენს გავლენას, ექსპოზომი ეწოდება. ექსპოზომი მოიცავს ყველაფერს, რაც ხდება და რასთანაც შეხება გვიწევს საშვილოსნოში ყოფნის პერიოდიდან დაწყებული მთელი ჩვენი სიცოცხლის განმავლობაში. ექსპოზომი გულისხმობს ასევე იმ მოვლენებს, რომლებმაც გავლენა იქონიეს ჩვენს წინაპრებზე. ექსპოზომია მაგალითად გარემოს ზემოქმედება, ცხოვრების წესის არჩევანი, ჩვენი სტრესის დონე, დიეტა, კვების რეჟიმი, სოციალური კავშირების ხარისხი, ყველა ეს ფაქტორი ტოვებს კვალს ჩვენს ეპიგენომზე. ეს არის ქიმიური მოდიფიკაციები, რომლებიც გავლენას ახდენენ გენის გამოხატულებაზე დნმ-ის სტრუქტურის ცვლილების გარეშე. ერთ-ერთი მაგალითი იმის, თუ როგორ მოქმედებს ექსპოზომი ჩვენს ჯანმრთელობაზე, არის ემოციური ტრავმის გადაცემის შესაძლებლობა თაობიდან თაობაზე. კვლევები აჩვენებს, რომ ჩვენი წინაპრების ტრავმული გამოცდილება შეიძლება აღიბეჭდოს მათ ეპიგენომებზე და გადაეცეს მომავალ თაობებს, რომლებშიც პოტენციურად შეიძლება გამოიწვიოს ისეთი მდგომარეობები, როგორიცაა პოსტტრავმული სტრესული აშლილობა, შფოთვა და დეპრესია. ექსპოზომი მოიცავს არა მხოლოდ ემოციურ ტრავმას, არამედ მაგალითად ტოქსინებისა და ქიმიკატების ზემოქმედებასაც. მაგალითად, ცხოველებზე ჩატარებულმა კვლევებმა აჩვენა, რომ ადამიანზე გარკვეული ქიმიკატების ზემოქმედებას, როგორიც გახლავთ მაგალითად პესტიციდი, გლიფოსატი, შეიძლება ჰქონდეს მავნეზე გავლენა მომდევნო თაობებზე. მაშინაც კი, თუ ამ შემდგომ თაობებს არ ქონიათ უშუალო კონტაქტი გლიფოსატთან. ეს უფრო შორსაც მიდის. ეპიგენეტიკა გვიჩვენებს, რომ შესაძლებელია ბუნება მიპოვა გზა ფსიქოლოგიური ტრავმის გადასაცემად მომდევნო თაობებისთვის. ერთ-ერთ ექსპერიმენტში მეცნიერებმა აიძულეს მამრი თაგვები დაეკავშირებინათ ალუბლის ყვავილის სუნი ელექტროშოკით გამოწვეულ ტკივილთან. ეს თაგვები გამრავლდნენ და მათ შთამომავლობასაც შფოთვა ემართებოდა, როდესაც მათ ალუბლის ყვავილის სუნთან ჰქონდათ შეხება. მიუხედავად იმისა, რომ ისინი მშობლებისგან შორს მათთან კონტაქტის გარეშე გაიზარდნენ. თაგვების მესამე თაობა, პირველი თაობის შვილიშვილები, ასევე ავლენდნენ უფრო მეტ მგრძნობელობას ამ სუნის მიმართ, ვიდრე ნებისმიერი სხვა სუნის მიმართ. მათ დნმ-ში მეცნიერებმა აღმოაჩინეს ეპიგენეტიკური ნიშნები გენზე, რომელიც პასუხისმგებელია სუნის რეცეპტორი ცილის კოდირებაზე. მათ ასევე ჰქონდათ მეტი ის ნეირონი თავის ტვინში, რომლებიც პასუხისმგებელნი იყვნენ ალუბლის ყვავილის სუნის აღმოჩენაზე. მაგრამ ეს ფაქტი, რა თქმა უნდა, არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ წინასწარ განწირულნი ვართ ჩვენი მშობლების და ბებია-ბაბუების ემოციების ხელახალი განცდისთვის. გასათვალისწინებელი ის არის, რომ ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი კონტროლი ამ ფაქტორებზე. ჯანსაღი დაბერების სწრაფად პროგრესირებადი მეცნიერება გვაძლევს ბევრ ახალ სტრატეგიას ხრიგს ჩვენი ეპიგენომის გასაუმჯობესებლად. ჯანსაღი ცხოვრების წესის ადაპტირებით, ისეთი აქტივობებით, როგორიცაა ფიზიკური ვარჯიში, გადაუმუშავებელი ბიოლოგიურად სუფთა ნამდვილი საკვების მოხმარება, რეგულარული ვარჯიში, როგორც უკვე აღვნიშნე, ტოქსიკური ზემოქმედების შემცირება, ემოციური ტრავმების მკურნალობა, პოზიტიურ აზროვნებაზე და ურთიერთობებზე ორიენტირება და ისეთი სპეციფიკური ინტერვენციების გამოყენება, როგორიცაა მაგალითად ინტერვალური შიმშილი, საკვები დანამატები, ზოგიერთი სახის თერაპია, როგორიცაა მაგალითად საუნა, ჩვენ შეგვიძლია პოტენციურად გავიუმჯობესოთ ჩვენი ეპიგენომი და შევცვალოთ ჩვენი
ბიოლოგიური ასაკი და ჯანმრთელობა. ეპიგენეტიკა ამტკიცებს, რომ ყველაფერი არ არის დაწერილი ჩვენს გენებში და რომ ჩვენ შეგვიძლია პოზიტიურად ვიმოქმედოთ ჩვენს გენომზე, რაც შეიძლება სასარგებლო იყოს არა მხოლოდ ჩვენთვის ამ მოცემულ მომენტში, არამედ სასარგებლო იყოს ასევე ჩვენი მომავალი თაობებისთვის.